ეხლა რაც ეხება იმ პროცესს რაც მიდის ჩემს თავს დაკავშირებით თუ სხვა პოლიტიკოსებთან დაკავშირებით. რეჟიმის დაისის ნიშანია, როდესაც გავსებულია სასამართლო პოლიტიკური საქმეებით. დღეს მარტო 5 პროცესი მიდის, რომელსაც პირდაპირ პოლიტიკური, აი დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ, საქალაქო სასამართლოში მიდის ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე და წერეთლის საქმე, მიდის რურუას საქმე, მიდის სამოქალაქო აქტივისტების საქმეები, მიდის მაჩალიკაშვილისა და ლორთქიფანიძის საქმე, რომელიც 20 ივნის დააკავეს. ანუ გავსებულია სასამართლო პირდაპირი მნიშვნელობით პოლიტიკური საქმეებით. ეს არის დაისის ნიშანი. ციხე პრობლემა არავისთვის არ არის, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ პოლიტიკოს დაიჭერთ ბატონო ბიძინა, მინდა შეგახსენოთ, კიდევ უფრო მეტად კონსოლიდირდება პოლიტიკური ოპოზიცია. ჩვენ მადლობა გვეთქვის მხოლოდ, გადაგდების მერე ოპოზიცია გაერთიანდა, ეხლა დაჭერების მერე კიდევ უფრო მეტად კონსოლიდირდება და კონსოლიდირებული ოპოზიცია ზუსტად დაგამარცხებთ 20-20 საჩვენებზე. ასე რომ გინდა თადუმაძე გააკეთებინეთ ეს გადაწყვეტილება, გინდა გაბინაშვილს, ცინიზმია, როდესაც უდიპლომო მოსამართლე და მოსამართლე, რომელმაც ელემენტარული უცოდინრობა გამოავლინა გაბინაშვილს გულისხმობს, გამასამართლეს, მე მხოლოდ მიხარია, იმიტომ რომ მიუთითებს ერთ რამეზე, რომ ივანიშვილს არსენალში ყავს აი ესეთი ცახესები, რომელთა კრიტიკასაც რო ვერ უძლებს ისეთი ხალხი. ასე რომ უნდა ვიყოთ მხნეთ, დაჭერები და პოლიტიკური რეპრესიები როგორ ჩანს იქნება, ასეთი ფორმით ამ საქმით იქნება თუ იმ საქმით, ეს არ უნდა იყოს შემაშინებელი, მეტიც ეს უნდა იყოს ყველა ოპოზიციური ძალისთვის გამაერთიანებელი სიგნალი, თუ ჩვენ ვიქნებით ერთად აი ამ ბოროტებას, აბსოლუტურ ბოროტებას, რომელმაც გახწნა და ჩირქი მოწყო ყველა ინსტიტუტს, ბოლომდე დაასამარა ისედაც ჭირვეული ჩვენი მართლმსაჯულება, ბოლომდე ხელში ჩაიგდო სახელმწიფო აი ამ ადამიანს და მის ჯამბაზების ხროვას 20-20-ში. როგორი პრინციპითაც არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, თქვენ დამარცხდებით, იმიტომ რომ თქვენ განწერული ხართ მარცხისთვის. თქვენ ხართ უკვე პოლიტიკური ხორცმეტი ქართული სახელმწიფოს რუკაზე და თქვენ ამოიშანთებით არჩევნების გზით.